დასავლეთ საქართველოს ყოველთვის გამოირჩეოდა კულტურული ტრადიციების მქონე ავტორიტეტების რაოდენობით. ძირითადად ხონის რაიონი, ქუთაისი, შემდეგ მოდის ზუგდიდი. იყო კანონიერი ქურდი დუდუკა, რომელიც დასაფლავებულია ხონში. აქ დგას მისი ობელისკი, რომელიც ზის მშდობარე მდგომარეობაში და ცალხელში აქვს მუდმივად ანთებული სიგარეტი და ამ სიგარეტს ახალგაზრდობა და ის ფანატები, რომლებიც მას პატივს სცემენ, მიდიან და თითებს შორის ანთებულ სიგარეტს უდებენ და ეს სიგარეტი თითქმის დღის განმავლობაში საკმაოდ დიდხანს აქვს. შემოვედი 17 წლის ვიყავი, 18 წელი ციხეში შემისრულდა. ოდა 18 წელი გავიდა უკვე. დამჩა წელიწადი და 8 თვე. იმინა მელოდებოდეს არა. ვისაც უყვარდი მომიგდა ყველა. მე არ გავატარე ცხოვრება და მე ჩემი ხედვა მაქვს. ჩემთვის ერთია ვიქნები ახლა ბორკილიანა თუ ბორკილო. მოდიან და ბაბუნა კოლგა გამიკეთე, ბაბუნა კოლგა. სადიე შვილობე, უნები რა დროს ნაკოლგა, როგორ შეიძლება, აბა იმას როგორ უნდა გაუგეთო მე ნაკოლგა. გელი, ვარშკლავი, ობობა, მორიელი. ყველა ადგილს არის დათვებს ვარ. მორიელი რა, არ შემეხო, არ შეგეხები რა. შემეხები და დაგესლავ. ვარშკლავი მეტი რა დამეხატია. ბევრი ძალიან ბევრი. ყველას არ ეკუთვნის ვარშკლავის დახატვა. საქმეც ეგ არის. არა, ახლა ისეთი დრო მოვიდა. კიდე თუ პატარა ყველა იყავს. ეს გირგვინები ნიშნავს შენი თავის უფროსი ხარ, ანუ როგორც იტყვიან სამსიბიხაზე. Не плачет из твой сын бродяга, как пусть плачет он чей сын газел. Ах, любить и ждать может только мат. Ты даже удлял один. Дети хания срок гзевар да, но целебис гамравлобазе, როგორც ყველა, ეგრე მეც დავიხატე რა. ყველას თავისებური ახსნა აქ. ეხლა აქ უნდა დავხატო ნავი იალკანი ზოვაზე სულის ტალღები პარუსა დინოკი რა იქნება საიტას დაუბერავს კარი ეკიცავა რა რომ გაიღება ვახტა ეხლა ზოგი მაგალითად ტრანსპორტის საზოგადოების ადგილში შეხედა ზოა ბაბუს ნახე როგორ ყარებია ზღვაო ან მარიაკი ან მეზღოური არა რა ტეხავს რა ეხლა ის შეხედავს ესე მალაბრა ამას მაინც ყოველ შემთხვევაში ყველა გიყურებს და ია мама როგორ ახალ შეგინა ჩოლეს ბიჭო мама დაშოი მამი რას мама რას უყურე ვი შეგინა ჩოლოს მამა ბარბარე როგორ არის мама გინა ჩოლე мама ძალიან მიყვარხარ мама ძალიან ძალიან мама გინა ჩოლო შენი мама შენ ჩემი სიცოცხლე ხარ შენ
წლების მანძილზე ძალიან სტრესის ქვეშ გავიარე ძალიან კიდე არგინა ძალაუნებურად დამიშრა ნერვოზი მაგრამ სხვადასხვა ხერხი რომელთაც ან პროტესტ გამოხატავს ჩავარდებული ან ნერვული აშლილობის დროს მიმართავ დაზიანებას არა მქონია ყველა ღრმა თვითდაზიანება როდესაც იყენებენ თვითდაზიანებას ისინი თვით ამბობენ რომ ჩვენ ვცნობთ გარკვეულ სიამოვნებას მაგრამ მე მგონია ეს უფრო იქითკენ არის მიმართული რომ პაციენტმა დაამტკიცოს რომ ის ფსიქიურად დაავადებულია ისინი ცდილობენ რომ არ დაეზიანონ მათ მაგრამ ზოგჯერ გამომდინარე სიტუაციიდან ამ დროს ხდება ფსიქიური აღზნებები და ამ აღზნების დროს ის ღრმა დაზიანებასაც იყენებს სიგარეტის ზალატნიში შეახო ეგრეთ წოდებული ლეზერადი ბრიტვის პირს და დამალო ან ენის ქვეშ ან კბილებთან რომელიც არანაირ ზიანს არ იწვევს საჭიროების შემთხვევაში შესაძლებელია გამოყენება კრიმინალური ავტორიტეტის გავლენის შედეგად რა თქმა უნდა მჟავდებულმა შეიძლება მიმართოს თვითდაზიანებას როდესაც არის რაღაცა ქურდული ინტერესი ჩადებული და ქურდულ პროცესებს ჭირდება ინფორმაცია უნდა გავიდეს ერთი დაწესებულებიდან მეორეში ინფორმაციის გაცვლის ძირითადი ობიექტი იყო ეგრეთ წოდებული ჟავდებულთა და პატიმართა სამკურნალო დაწესებულება და იმისათვის რომ დაუშვათ გადასულიყვნენ ამ დაწესებულებიდან სამკურნალო დაწესებულებაში ისინი მიმართავდნენ თვით დაზიანების უამრავ შემთხვევას ხშირია პაციენტებში უცხო სხეულების ჩაყრება ნებისმიერი ლითონის საგნის ეს იქნება საწოლის ნაწილები ეს იქნება რუსმანი ამოძრობილი საიდანმე რომელიმე ავეჯიდან ამით რა თქმა უნდა ხშირად ხდებიან სამანტროფოს საგერავ ძაფზე მოაღო პატარა სალის ნაჭერს გადაყრაო და ის გადაყრაული ალბათ რაღაც სიჭოს და აყვითლებს რა ადამიანს 2-3 დღის განმავლობაში. ამ შემთხვევაში ექიმა რა თქმა უნდა ზომი უნდა მიიღოს. ძალიან ბევრი პაციენტი რომელიც პატიმარი ცდილობს მოხდეს ტუბ დაავადებით სპეციალიზირებულ საავადმყოფოში ცდილობენ ისო გამხმარი ნახველი ტუბერკულოზით დაავადებულ პატიმრებისაგან სადაც ეგრეთ წოდებული ბაცილა უკვე არსებობს იმის ნახველში გამოვლენილია ბაცილა და აი ამ გამხმარ ნახველს ისინი იდებენ პირში და ამით მას დაუძგინდება როგორც ტუბერკულოზის მტარებელი ყველაფერი შეიძლება მაგალითად მობილურის გადატანა ერთი დაწესებულებიდან მეორე დაწესებულებაში ას თქვენ არ ხოლეს უძახთ ანალური ხვლები არის ერთ-ერთი გადასატანის საშუალება და სამალავის საშუალება რითაც შეიძლება გადაიტანოს გარკვეული ნივთი და ნარკოტიკული საშუალება მე მინახნევ ისეთი ადამიანების რომლებიც არ არსებულ რაღაცას მოაპოვნენ თავს და ისეთ რამეს დადგომენ სცენას გადაირევა ადამიანმა ბევრი ყოველგეთ სცენა თორმე წელი ამ სისტემაში სათავსდე პარკის ძალიან მცირე ნაწილს აჭედებენ რომელიც არ არის ძლიერ ტრამული და ხშირად გართულებებიც ნაკლებად არის ასევე თითებს შორის აი ხელის თითებს შორის ან ფეხის თითებს შორის იღებენ კანს რომელსაც აი ამ კანში გატარებით ლურსმით აჭედებენ ან იატაკზე ან სკამზე ხდება მათი ლურსმით დაჭედება გარდა ამისა ხდება ტუჩების ამოკერვა თვალბუდეების ამოკერვა უმეტეს შემთხვევაში ეს დაზიანებები საშიშს არ წარმოადგენს მისი ჯანმრთელობის მხრივ გავარესების მხრივ და არ არის ისეთი დაზიანებები რომელსაც ჭირდებოდეს თითქმის მკურნალობა
Ես մամա դեխա խոն մուշով մեն, դա գամոգի գզանի, դա ջերը խար միշով էր միակի դեմ, սանամ սամսախոսարմուն չէ էր ծամով էր մամա, խոյիցի։ Ձալիան մի խարխա մամա, բա կարգատի խավի մամի։ Կայ մամա, կայ, կարգատի խավի։ Մեծ մամի նատրեպի մամա, կարգատ, կարգատ։ Հատ սադրե իկու տելևիզոշրով բերոյ սապրումը եզրոյ իկո լապարակի եկե թերաղացերի արիսմիսում ծամբ է բեմի տարաղացերի դա մագտանգվարի արպերի արգամությում արումնա իկո սումի սիտուացի էր ուղոսվի Արեպիս խմա ռող մեզ մոտաղուկ է շիշեմի մեմ արդեղուկ։ Սեն դնեն մանցիր է դնեն գամումի կոնդնեն գամիս պիրվրսաց է, պեխերի ճամումքի դնեն ռեշկազ է, դա միրտխալ դնեն դուբինք էպս։ Բերջել օպիլա ծխիրի դան, ուրեբի դան, պիրի դան, ծամոնցուլի ասիսխլի է։ Ասը տիսի տկովից մսմենի է, չեմ սմի մարդ դա ապսիտ, ամիս դետա մոտը է դոմ։ Հդի դնեն դա, տրոսիկի ասմակային են դնեն դա իսեն ծենդրում։ Թու ոդնավ ռադիոս ավուծ էվդիտ, ռադիոս թու ավուծ էվդիտ, ամազը ռադիոս գարդում դեն էրթիկ վերից մանձիլս է մինիմում, դա սատիտավոտ խոյլապատի մար սկցեմ դեն։ Չիշիսքվեշ ունդա խոպիլի գավիտ։ Մեմ ծեմ ես, իմ իզգամորով շպանք իսկե շեզվերի ու դայխավ, մեր ունեմ ասոր մոզգատի կիլովար, ձանացրում ինդոտ ես վերշեղ ձրեմի մետքի։ Հայ մագիզգամոմ ծեմ ես, ատուար շեզվերիով, խալխ սկրի դեն շպանք է բիսկեշ ծեմ դեն, աշար դավ դեն, թավզ է, խալխի դային ուալի դեն։ Մորգշիշ չամ ուղարես։ Թմե բիրատոգ ուսունաց, էրի ոտ իտյոն ամետքի մարխուլ ուտքոտ ասեք, ասեք ոտնով գադամատարա, թարզում անգան դացի շեիճան։ Հանդար ու ծամում դեկ, պեղսեմ մողդի ոտի դա, շեմ դեկ գաղո, ացի ուրիսկար էպի դա, գորինք տարի, խանգես իծնամպովիս, Ես են իտ կարետան դա իտցին ոտնեն, այդ գինեմ ոտնեն։ Կրծնուբ է ուպայակ դա կերտնայիրի է այխլա։ Աբա, ակետ։ Ամազը ուպրում է տարի։ Ակետ նակրեպատ, խո։ Թավիս ուպլատ չեն նուրապերս նուակ, էտեպ թավիս ուպլատ Իդեղ գամի մեմ ուրա, չկու իտի խավի ուտվարով գագաստան էպտով, ամ ես ամի շենիքն եմ բյում։ Սիխեր է շեմում է դիս ուլիատ ճամթելի, կար է տիսենի արմացուխին դարապին։ Երդխելի կող բալնդա շեմումի տանես, շուադրի Հալվալի դա միսկաշի ու չագիպսամ ու դողպրուկ այգ եմ ու եկնեղով։ Բրջել մինատրիարով իսե դայրդ խատտա իսե ուրագացա ու եկար կամ եկությակա։ Բրջել իսետ մինց դիատի տոնացրով ետքի տավիճամով եղջով մարա շվիլին կաղ որ իտիսադավ դողետավ ուտխիցնի սարգան։
ყველას ცემდნენ მთელ კორპუსს. ანუ სულ ერთი იყო დამნაშავე, არადანაშავე 19 წლის ბავშვი, 65 წლის პატიმარი, ამას არ ჰქონდა არანაირი მნიშვნელობა მაგენისთვის. საჭმელი ბიჭებო. ქათმის სუპი არის კიტრის სალათა და კამპოტი. კრიმინალური სუბკულტურა არ არის ქართული ფენომენი, ან მარტო საბჭოთა ფენომენი, ეს არის ევროპის ნებისმიერ ქვეყნისათვის ერთ-ერთი სერიოზული პრობლემა. ციხე არის ტოტალური ინსტიტუცია, რომელიც ხელს უწყობს სუბკულტურის ჩამოყალიბებას. ციხეში მოხვედრილი ადამიანები ცდილობენ, რომ თავისუფლების აღკვეთით დაკარგული გარკვეული უფლებები და გარკვეული ქონებრივი შესაძლებლობები აღედგინონ ციხის პირობებში. კი გაქვს, მაგრამ აი ღვიძის ფუნქციები მაინც და მაინც არ აქვს დარღვეული. ეს არ არის ცუდი, ნამდვილად არ არის ცუდი. მოწუხებს, ძალიან მოწუხებს აი. აბა როგორ გაწუხებს? აი კვების შემდეგ საჭმელს რო შევჭამ. დიახ. მაგით ღვიძე მოწება ძალიან. დიახ. და ტკივილები მაქვს. შენი გამოკვლევა დაიწყება ძალიან მალე. უკვე გამკიცებულია ეს პროგრამა, ძალიან მალე დაიწყება გამოკვლევები. მაგრამ მინდა იცოდე, რომ ეს ავტომატურად არ ნიშნავს, რომ შენ შეიძლება ჩაგვსვან პროგრამაში და გიმკურნალონ და რატო ეხლავე აგიხსნი. მკურნალობაში ვინ მოხდება და ვინ ჩაჯდება, ეს გამოჩდება გამოკვლევის შემდეგ. თუ ეს შენი ანალიზები ჩაჯდა კრიტერიუმში, რომელიც ექვემდებარება მკურნალობას, თავისთავად ჩაგეს ჩაისმები. თითოეულ ჩავდებულს, რომელსაც ეს აკრძალული ნივთი აქვს დამალული, კარგად აქვს ნაფიქრები იმაზე, სად შეიძლება ადვილი იყოს ადმინისტრაციისთვის მისი პოვნა. ეს სამალავები აღმოჩენილი იქნა როგორც შიგნით დაწესებულებაში, ასევე ეზოში და სხვადასხვა სათავსოებში. უმეტეს შემთხვევაში იყო სავენტილაციო მილებში, თოკების მეშვეობით ჩაკიდებული, ასევე იყო უნიტაზში ჩაკიდებული. ნებისმიერი უწყინარი ნივთი მშავდებულის მიერ შეიძლება იქნეს გამოყენებული ბოროტით. კონკრეტული მაგალითი შემძლია გაჩვენოთ, როდესაც სანთებელისგან გაკეთებული არის ბასრის საგანი, რომელიც შეიძლება გამოიყენოს სხვა მშავდებულის დასაზიანებლად. აი მოხრი რაც მაქვს იმის მიზნით ჩამომაგდეს როგორც პარაჟენია. ეს აი წინა რეჟიმი. ეს
საქართველოს ეძახ. ბოლაჟენი ხარ ხელი არ შეიძლება ჩამოაცო. გადაკოცნა შეიძლება. Что тоже пробовал говорить, что его загонили, когда он ай сакатнашо, что а гагаупатиуре да на центре на асетарот. И что ли говорит, как поламить совет этот. Ам категорияში ხშირად ხდებოდნენ სწორედ აი курдული ზეგავლენის და курдული идеოლოგიის ეგრეთ წოდებული სხვერპლები. რომელმაც დაუშვათ აზარტული თამაშებით დროს წააგო ვერჩააბარა თავის დროზე ფული და მათზე ხდებოდა გარკვეულად ანგარიშწორება. ეს ერთ-ერთი მოტივი დაგისახელეთ და კიდე იყო არის უამრავი მოტივები, რომლებიც მათ გააჩნდათ, რომ თუნდაც ეს იყო პირადი შურისძიების თუ რაღაცა ანგარიშწორების მიზნით, ხდებოდა, რომ ასეთ კავშირს ამყარებდნენ და ძალაუნებურად ეს პირები ხდებოდნენ ძალადობის სხვერპლი. რუსეთში ვიჯექი მალეთკებში, აიკოპში. ბიჩოკი ავიღე, რომელიც გადააგდო ქათამა, აი ეს ბიჩოკი მოუწია სიგარეტი და ამ ზგულიზე ამ კიდეს ეს იარლიკი. Ну ჩვენ განსალგებულები ვართ. ალბეთ ვაქცინი საკნები არ უნდა მივეკაროთ მაგალითად საერთო ქვაბს თქვენგან არ შეიძლება სიგარეტს აღება ეს ადრინდელი დროიდან ესე იყო ეს მოდის როგორ დაასაკურდული სამყარო იმ დროიდან მოდის საწარმოიშვა კრიმინალური სუბკულტურა ციხეში თუ ციხის გარეთ თუ კრიმინალური სუბკულტურა და კრიმინალური სუბკულტურის ნორმები წარმოიშვა ციხეში, მაშინ შესაძლებელი იქნება მეტნაკლებად სახელმწიფომ განეიტრალოს ეს სუბკულტურა, იმიტომ რომ მათზე გავლენა არ ექნება საზოგადოებაზე. მაგრამ თუ ეს სუბკულტურა წარმოიქმნა საზოგადოებაში და საზოგადოებრივი ნორმები და კრიმინალური სუბკულტურის ნორმები ახლოს არიან ერთმანეთთან, მაშინ საზოგადოებას გაუჭირდება და სახელმწიფოსაც გაუჭირდება კრიმინალურ სუბკულტურასთან ბრძოლა. არიან ახლა ჩვენ კატეგორიაში ისეთი ხალხი ძალიან ბევრი, რომელიც ტყვილა არიან, სულ ტყვილა. არა აქვთ არც გაპატიურება ჩადენილი, არც არაფერი და ტყვილა შემოაგდეს, ვერც თავს გაიმართლებს, ვერცად. ყოფილა შემთხვევები, რომ ვისაც შემთხვეოდა ესეთი რამე, თავი ჩამოუხთვია, ვენები გადაუჭრია. სუბკულტურის ძირითადი ცნება გამომდინარეობს კულტურის ცნებიდან. ძალიან ბევრ ქცევის წესში, რომელიც დღეს ქართულ კულტურაში არსებობს, არის ისეთი ელემენტები, რომელიც კრიმინალური სუბკულტურის ელემენტებიც არის. Do-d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 o